იცოდი ამ იდუმალი ადგილის შესახებ? აქ ყველაფერი ერთად დაგვხდება. ხელთუქმნელი მღვიმე, ადამიანის ხელით შექმნილი მდიდრული ჩუქურთმები, ხალხური ლეგენდები, შუა საუკუნეების სევდიანი ისტორიები. ეს არის მღვიმევის მონასტერი ჭიათურაში. ადგილი, სადაც ადვილად იმოგზაურებ დროში. წარმოიდგენ, როგორ აფარებდნენ თავს მღვიმეს ქალები და ბავშვები მონღოლების შემოსევების დროს. როგორ აშენებდნენ აქ ტაძარს რაჭის ერისთავები თამარ მეფის ეპოქაში. როგორ ტრაგიკულად დაასრულებენ მეთაურობას ეკლესიის აღმშენებელი კახა ბერიძეები. როგორ არიან ერთ პატარა სენაკში შეყუჟული მონაზვნები რევოლუციის წლებში. და მაინც როგორ გრძელდება წირვა-ლოცვა მღვიმევში საბჭოთა ტერორის დროს. დამიჯერე, ეს მხოლოდ მცირე ნაწილია იმ შეგრძნებების, რაც მღვიმევში სტუმრობის დროს დაგეუფლება.